ახლახან გამოქვეყნდა ახალი ინდექსი, რომელიც 2026 წელს მოგზაურობის თვალსაზრისით საუკეთესო ქვეყნებსა და ტერიტორიებს აფასებს. ამ ინდექსის მიხედვით პირველ ადგილზე ბალტიისპირეთის ერთ-ერთი სახელმწიფო გავიდა. ესტონეთმა მსოფლიო რეიტინგში პირველი ადგილი საბანკო ინფრასტრუქტურის, ბიზნეს შესაძლებლობებისა და არა მოქალაქეების მქონე პირების საკუთრების უფლებების წყალობით დაიმსახურა. ინდექსი 192 ქვეყანას აფასებს 24 კრიტერიუმით, რომლებიც 4 კატეგორიად არის დაჯგუფებული. ესენია ფინანსური და საგადასახადო, საცხოვრებლად ხელსაყრელი პირობები და ჯანმრთელობა, უსაფრთხოება და სტაბილურობა, დასახლება და შესაძლებლობები. თითოეული კრიტერიუმი 100 ქულიანია. ესტონეთს ვალუტისა და საბანკო საქმიანობისთვის 100-დან 99 ქულა მიენიჭა, ბიზნეს შესაძლებლობებისთვის 96, საცხოვრებლის ხელმისაწვდომობისთვის 82, მწვანე სივრცეებისთვის 86, ქუჩაში უსაფრთხოებისთვის კი 77. ყველაზე დაბალი მაჩვენებელი ქვეყანას კლიმატური კომფორტის კატეგორიაში ჰქონდა. ცივი და ბნელი ზამთრის გამო 100-დან 20 ქულა მიიღო.